მე როგორც წიგნის ავტორი, საბავშვო პოეტსა და მწერალს დამებადა იდეა ზღაპარი სხვამზის ქვეყანაში რეჟისორთან ერთად პატარა ფილმი ჩანახატის სახით მივეწოდებინა მომავალი თაობებისთვის. ამ ჩანაფიქრის წყარო მოდის ისევ და ისევ დღეს განსხვავებულად მოაზროვნე ხმაწვილების გულის თქმიდან და ასე გადავწყვეტი ფილმი ყოველგვარი სიუჟეტური კადრებიდან თავისუფალი ყოფილიყო. მოზარდები ბუნების საოცარი კადრებით და მხატვრული თხრობის პროცესში ზღაპრის პერსონაჟებს თავადაც გააცოცხლებენ და დახატავენ კიდეც. ჩემი მიზანია ამ ფილმით მივცე თავისუფალი სააზროვნო სივრცე ჩემს უმცროს მეგობრებს, რომ მათ ამჯერადაც შეძლონ სულიერი სილამაზის აღქმა. წინათქმა: ზღაპარი ყოველთვის იყო და იქნება ჭიდილი სიკეთესა და ბოროტებას შორის, რომელიც მთავრდება დევიზით: კეთილმა სძლია ბოროტსა, არსება მისი გრძელია. ეს შეგონება საუკუნეების მანძილზე გადაეცემოდა თაობებს. დღესაც ძალაშია და მომავალშიც ასე იქნება. დედა არსია მშთაგონებისა ის არის, რომ ჭეშმარიტება მხოლოდ და მხოლოდ სიხლარულშია, რომელიც ყველა საკუთარი შინაგანი ძალისხმევით უნდა ხტოვოს. წინამდებარე ზღაპრის შთაგონების წყაროა ბავშვობიდანვე გამოყოლილი სულიერი საგზარი, სიკეთის კეთება ყოველგვარი ანგარების გარეშე. მართალია, ბოროტებას ვერ გავაქრობთ, ვინაიდან ორივე სიკეთეც და ბოროტებაც ამ ცოდვილი სამყაროს შვილები არია. მაგრამ ჩვენი ვალია სიკეთის აღზევება, გამტკიცება, გაძლიერება იმ მრწამსით, რომ სიყვარული და სიკეთე ამ ქვეყნად ყველაფერზე მაღლა უნდა იდგას. გვეტყვია, ზღაპარი მარტივად და ადვილად გასაგები უნდა იყოს, ვინაიდან იგი ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი აზროვნების მქონე პატარებისთვის არის განკუთვნილიო. ექსიუპერისა არ იყოს, ჩვენც ვამბობთ, რომ ბავშვები უფრო ახლოს არიან სამყაროსთან, მის საიდუმლოებთან, ვიდრე ცხოვრების ორომტრიალში ჩაკარგული ადამიანები. მათ ამ მდგომარეობიდან გამოსასვლელად ხშირად ბავშვობისკენ უწევთ მობრუნება. მე როცა ზღაპარს ვწერდი, თვალწინ მედგა თანამედროვე ბავშვების გონებრივი შესაძლებლობა, მათი განსხვავება წინა თაობებისაგან. ლევ ტოლსტოი წერდა: ხუთი წლის ასაკამდე ბავშვი ჯერ კიდევ ედენის ბაღში იმყოფებაო. ესე იგი, ის იმზის ქვეყანაში ცხოვრობს, სადაც ჩვენი პატარა გმირი მიჰყავთ ღვთის ანგელოზებს, რათა უჩვენო გონებრივი და სულიერი განვითარების გზა. თუ რა მიმართულებით უნდა იარებოდეს კაცობრიობა, ადამიანთა მოდგმის გადამრჩენელი უდიდესი ძალა მხოლოდ სიყვარული და ურთიერთპატივისცემა. ლუარა ჯანდურია.